Hey Google, turn on the light. All right, turning the switch on. Მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო და გამომწერებო. დიდი ხანია YouTube-ზე არ დამიდია ვიდეო და ბევრმა თქვენგან მომწერა, რომ სად არის ვიდეო, რა შვები, ოე და ასე შემდეგ და ყველას მართლა გულით ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ამ მოტივაციას მაძლევთ და აი მე თვითონაც ზებნაში ვარ თვითონ YouTube ვიდეოების ფორმატის, რომ ისეთი ფორმატი მოვიფიქრო, რომ მეც არ დავიტანჯო, სტრაფ-სტრაფად დავდო ვიდეოები და საინტერესო იყოს მოკლედ საბოლოო ჯამში არხი. და ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ, როგორ შეიძლება ძალიან მარტივად სახში რომელიმე მოწყობილობა მართოთ ნებისმიერი ადგილიდან ინტერნეტით, ანუ ჩართვა გამორთვა მარტივად. მაგალითად, რამე ნატურა სახში, ან მაცივარი, ან არ ვიცი ნებისმიერი მოწყობილობა, ჩვენ ვიცით არსებობს smart switch-ები, Wi-Fi smart switch-ები, ესეთი პატარა თეთრი მოწყობილობაა გაჩვენებთ, რომელშიც შედის 220 ვოლტი და გამოდის, ანუ და ჩართვა გამორთვა დამოკიდებულია უკვე თქვენ ტელეფონზე, Google Assistant-ზე და smart home რომელიმე აპლიკაციაზე, რომელიც ჩვენ ამ შემთხვევაში ამ ვიდეოში გამოვიყენებთ. Google Assistant, ანუ ვეტყვით, კომანდაზე დავაყენებთ, ანუ ბრძანებაზე დავაყენებთ, ანთე სინათლე, ჩააკრის სინათლე და შესაბამისად იმოქმედებს, ან პირდაპირ დაკლიკვით და ეს ნებისმიერი ადგილიდან, არამარტო იგივე ქსელში და ასე შემდეგ არ არის საჭირო. ამისთვის საჭიროა რა? სახლში უნდა გქონდეთ ინტერნეტი, Wi-Fi, 25 ლარიანი smart switch-ი, რომელსაც იყიდით და დანარჩენი უკვე Google-ზე account-ი დარწმუნებული ვარ ყველა საკ და ასევე smartphone-ი. Da, დავიწყოთ მოკლედ. Მე მინდა ეს ვიდეო ისეთი მარტივი გამოვიდეს, რომ ნებისმიერმა, ვისაც არ ესმის ელექტრონიკა, გაყვეს ამ პროცედურებს და სახლში დაასრულოს რაღაცის ავტომატიზაცია ერთი მარტივი მოწყობილობის ჩვენში. თუ ამ ვიდეოს ექნება საკმარისი გამოხმაურება, შეგვიძლია უკვე გავართულოთ ეს პროექტი და მაგალითად ავაწყოთ გაცმობის კონტროლერის ავტომატიზაცია, ანუ რაღაც ტემპერატურაზე დავაყენოთ და იმან ისე აკონტროლოს, რომ რაღაც მოკლედ მთელი ფიდბექები და ასე შემდეგ. დავიწყოთ დღევანდელი ვიდეო ძალიან მარტივით, რაღაცა ნატურის კონტროლი სახლში Google ასისტენტის საშუალებით, ნებისმიერი ადგილიდან ინტერნეტით. აქ არავით არის ელექტრონიკის სკილები არ გჭირდებათ, მაგალითად სარჩილავი და ასე შემდეგ. უბრალოდ უნდა შეაერთოთ რაღაცები და დაარეგისტრიოთ საჭირო ადგილას ინტერნეტში. ჩემ შემთხვევაში აი ესეთი რაღაცა მაქვს აწყობილი, ეს არის უბრალოდ ნატურები, რომელიც მინდა რომ ესე ზემოთ დავამაგრო, იმისთვის რომ თეთრი ჭერი მაქვს და აი ზოლზე მინდა რომ დავაყენო და აანათოს თეთრ ჭერს და შემდეგ არეკლილი უკვე გაშლილი სინათლე მივიღო, იმიტომ რომ არ ყოფნის ამ ოთახში განათება და ეს მინდა რომ ვაკონტროლო აი ამ სვიჩი. ეს არის საჩვენებლად, როგორ შეიძლება რაღაც მოწყობილობა ვაკონტროლოთ ინტერნეტით, რომელიც თქვენ შემთხვევაში შეიძლება სხვა რაღაცები იყოს და გამოგადგეთ. ეს მოწყობილობა მე შევიძინე მაღაზია DAC-ში, რომელიც მდებარეობს ყაზბეგზე, ნომერი არ მახსოვს უბრალოდ. გვერდზე ასევე მის გვერდზე არის მაღაზია Edison-ი, რომელშიც ასევე არის ეს მოწყობილობა და შეიძლება ეს მოწყობილობა იყოს გორგიაშიც, ბრიკორამაშიც, რაღაც ბაზრობაზე დახშიც, მოკლედ ძალიან მარტივი საშუალებელია Wi-Fi smart switch-ი. არსებობს ერთარხიანი, ორარხიანი, რამოდენიმე არხიანი. არხიანი ნიშნავს, რომ თქვა ერთ მოწყობილობას კი არა, მაგრამ 4 მოწყობილობას გააკონტროლებთ, 2 მოწყობილობას და ასე შემდეგ. ესა მესა გადის ესა. DAC მოიგო. გავხსნათ ახლა ეს ყუთი. ესე გამოიყურება მოკლედ აი ეს სვიჩი, Wi-Fi smart switch-ის Sonoff-ის. ეს ღილაკი სავარაუდოდ არის reset-ის ან Wi-Fi connection-ის pair mode-ზე, რომ გადაიყვანო, რომ დაინახოს Wi-Fi და ასე შემდეგ. ნახოთ ახლა შიგნით რა არის. სავარაუდოდ მარტივად გაიხსნა. ასეთი მარტივი სქემა არის შიგნით. აი ეს არის ის რელე, რომელიც თავზეთ იშავს. ერთი არხი შემავალი ნაწილიდან პირდაპირ გადადის გამომავალზე და მეორე არხს აკონტროლებს აი ეს რელე სავარაუდოდ. ეს არის კვების ნაწილი. 220 ვოლტი გადაყავს ალბათ ისეთ ზაბაზე, რომელიც საჭიროა ლოგიკური ნაწილის კვებისთვის, ან 5 ვოლტი, ან 3.3 ვოლტი. და ეს უნდა იყოს მთავარი პროცესორი და ტვინი ამ მოწყობილობის, ხო, რომელიც აკონტროლებს Wi-Fi. აი ეს არის Wi-Fi-ის ანტენა.
კარი. საბოლოო ჯამში სქემა არც თუ ისე ხარისხიანად გამოიყურება, აი აქ ახლა კომპონენტები რაღაცნაირად უაზროდ არის ჩაყრილი, ჩაჭეჭყილი და მოკლედ ჩვეულებრივი ალბათ ყველაზე basic ელემენტია ამ სფეროში, ყველაზე იაფიანი, მაგრამ მუშაობს, რაც თავარია, მშვენივრად მუშაობს. შევაერთოთ ახლა კაბელი, ეს კაბელი. აი აქეთ მარცხენა მხარეს აწერია input, მარჯვენა მხარეს output, ანუ შემავალი მხარე არის მარცხნიო, გამომავალი მარჯვნიო. ასე გავამზადე მოკლედ შემავალი ნაწილი და ჩავრთოთ და დავიწყოთ თავ ახლა ამას მეშტეპცერში და აი ეს მწვანე LED-მა დაიწყო ციმციმი. აი ესე რაც იმას ნიშნავს, რომ სავარაუდოდ ეძებს Wi-Fi-ს, ვერ კონექტდება ვერაფერზე და დარჩება ესე, სანამ არ დავარეგისტრირებთ ახლა და როგორ ხდება ახლა ეს ყველაფერი. ახეთ ინსტრუქციაში ძალიან მარტივად user guide. Start with Everlink app, ანუ ვაყენებთ Everlink აპლიკაციას, iPhone-ების შემთხვევაში, Apple-ის შემთხვევაში App Store-დან, Google-ის Android-ის შემთხვევაში Google Play-დან და შემდეგ ვარეგისტრირებთ Everlink-ის account-ს. თუ გვაქვს ლოგინდებით, შემდეგ ვთავთ მოწყობილებას და თვითონ იმ Everlink-ის აპლიკაციიდან ხდება სავარაუდოდ ყველაფერი. დავაყენოთ ახლა Everlink-ის აპლიკაცია. გავხსნათ. მეთანხმებით წესებს. შემდეგ მოვირჩევთ ქვეყანას, ქვეყანა ვირჩევთ საქართველო. ჯორჯია არის აქ. აქ არის ლოგინი, ჩვენ შემთხვევაში გვინდა ახალი აკაუნტის შექმნა. ანუ create new account, თუ გვაქვს აკაუნტი, შეუძლებელს ლოგინდებით. Create new account. ამ შემთხვევაში ჩვენ ეს ტუტორიალი გვჭირდება იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ აქვს და პირველად აკეთებს ამას, ამიტომ გავიაროთ მთლიანი პროცედურა რეგისტრაციის ჩათვლით. Create new account. Which არჩეულია უკვე საქართველო. Next. შეიყვანეთ თქვენი მეილი. მოვითხოვოთ ვერიფიკაციის კოდი. დამიწერე, რომ ვერიფიკაციის კოდი გამოგზავნილია. და აი რეგისტრაციის და შემდეგ დალოგინების შემდეგ გავდივართ აი ამ სკრინზე. მოკლედ რეგისტრაცია ძალიან მარტივია, უბრალოდ ვერიფიკაციის შემდეგ მეილზე მოგდით ვერიფიკაციის კოდი, რომელსაც უკვე შეიყვანთ აპლიკაციაში, შემდეგაც მოხდება თქვენი მეილის ვერიფიკაცია და შეურბეთ ხართ რეგისტრირებული, შემდეგ უკვე ლოგინდებით ამ აპლიკაციაში და ესეთ სკრინამდე მოდიხართ, სადაც უკვე ცარიელი, ანუ არ ჩანს არაფერი, არ გაქვთ დევაისებიო დამატებულიო და აქ ედღილა კი, რომელსაც ვაკლიკავთ და ვაკლიკავთ ას quick pairing. აი ინსტრუქციის მიხედვით მიყვები მოკლედ user guide-ი, დავარეგისტრირე Everlink-ის account-ი, შემდეგ დავლოგინდი, დევაისი ჩართეთო, ჩავრთე და ციმციმებს. შემდეგი რა გვაქვს? შეერთების ინსტრუქცია კი ბატონო, ნუ ეს მარტივია, ვიცით, შემოვალი გამავალი და შემდეგ უკვე ვაწვევით დამატებასო დევაისის და quick pairing mode-ში ვეძებთ ამ მოწყობილობას და შემდეგ უკვე ვარეგისტრირებთ Wi-Fi-ზე. აი ესე quick pairing-ი, add one device, add multiple, ჩვენ გინდა ერთი დევაისის დამატება, ამიტომ ვირჩევთ add one device და აი აქ უკვე ვეუბნებით Wi-Fi-ის პაროლს. აქ გამოჩნდება ჩვენი Wi-Fi-ის SSID-ი, ანუ რა სახელიც ქვია ჩვენ Wi-Fi-ის, რაც არის სახლში და შეგყავს პაროლი, ანუ Wi-Fi-ის პაროლი, რომ შემდეგ უკვე გადასცეს ამ მოწყობილობას, რითიც უკვე ავტომატურად დააჯდება ხოლმე. Next. და ახლა უკვე ეძებს მოწყობილობას.
აი ამ მომენტში ჩვენ უნდა ჩავხვდეთ ხა pairing mode-ი აი მოწყობილობაზე, ანუ pairing mode-ი ირთვება აი ამ ღილაკზე დიდხანს თითის დაჭერით. Და შემდეგაც იმციმდება ეს LED-ი უფრო სწრაფადო. Მოკლედ დავაჭიროთ დიდხანს. Ai, ațimțim, da. Da, aici am telefonat Ipova. Da, e plăgața. Da, scăp să asfulez. Gibatonu. Da, ar cuit sahelio. Modi da, ar cuit switch. Da, am atât romelul tahșic în datul, am atât living room și. Zogada smart home este Evelink aplicația mea, oricum, nu poți la prista dacă au și ceva și să zrebelie Google-is, Google Home aplicația ze, am să-ți cam achete, dan. Da, ai dashboard ze, ucă gamucita, ești ce mi switch-i, rămâi ce mi zile, va controlul ASMR-tivat, ai care chart-ul zrilaghi, ce ai tu? Amorit, ce ai tu? Amorit. Ai hmat ce smit, tot persa țițuis. Ce mi zile, opru detalii și șeu ide. Da, e că patronit la controlul. Mogat mușa ops, este la mușa ops nebismeri adgridan, nebismeri care ubrăut internetul unde condus telefons. Da, ești o sahși, da, conectevul în Wi-Fi-ze, ciolbet, razet, sucue, da, va configurat. Da, ne bismeriat ghidan, este și ghidzia chartot gamut. Ahla, cu escola pe ridava ca și rot Google Home, simistris ro, hmovan ma abdane pe mai mușa asta, zogadat Google Asistenti, mi o batam switch, sta, hmovan vidane pe vita Google Home aplicații, da, va controlot, trainy switch. Amisa twist, train snit Google Home aplicațias. Da, ai ce am și ar uiți rato sau rău de tot debaru a Evelink tan la ce hebe în conda. Connect Evelink Smart Home pe dabe shortcut linki gamodis, rău uitați gadau divaru că da link vaze Evelink devices anu amisi. Magram, modi gaviarut, seti oficialuri gza setting epsi șef divar. Shemdeg works with Google, anu akar ce am unătuali ra device-ები შეგვიძლია დავაკავშიროთ Google Smart Homes და აი აქ search-ის გამოყენებით მოუძებნოთ Evelink-ი. Eve საკმარისია ჩავწეროთ და აი Evelink Smart Home ვირჩევთ. Და გადავდივართ უკვე საუბრობთ Evelink-ის აპლიკაციაში. საიდანაც ჩვენ დავლინკავთ Google account-ზე. აი ამოაგდო link your Evelink to Google account. კი ბატონო, მინდა link. Da, e garis. Am uște switch-i. Rămâi să switch-eu. Rămâi să mindă-ru va controlul Google-i dan. Add to a room. Mă gărți de opis da oamă tot. Și cum nu-i mai primesc eti categorie. Uite om opis-i. Așa. Smart device edit. Madloba. Dan. Da. Gauxnat ekha tavidan Google Home-i da nakhavt ro ai dashboard-ze pirdapir chans chemis switch, romasats ukve ai akhedan va kontrolleb on gera on off is state-its gadmovida chartuli ro davtove qualaferi idealurat mushaobs moklet ეს უკვე Google-დან ვაკონტროლებ. რა შეიძლება თვითონ ხმოვან ბრძანებებს, ყოველგვარი კონფიგურირების და ასე შემდეგ გარეშე უკვე გამოყენებადია, იმიტომ რომ დალინკულია Google Home აპლიკაციაში ეს switch-ი და მე როდესაც გამოვიზახებ OK Google-ით, თვითონ Google-ის ასისტენტს, შეიძლება შემიძლია ვუთხრა, რომ ჩართე switch-ი მაგალითად ინგლისურად და ჩართავ switch-ი. დავტესტოთ. Ჩემ ტელეფონში Google-ის ასისტენტის გამოძახება არის აი ესე ხელის მოჭერით. Turn on the switch. Okay, but first you'll have to unlock your device. Unlock-ი გაუკეთოთ. Okay. All right. Turning on the switch. ჩაირთო.
ბატონო, დავლოკე ტელეფონი და ისე ვეუბნები. Turn off the switch. All right, turning off the switch. აი, გამოიწვია სვიჩი. აი, ესე მარტივად. ეხლა მე რო აქეთან ხარეს უკვე დავაყენო რა მოწყობილობაც მინდა, შეიძლება ვაკონტროლებ Google Smart Home აპლიკაციიდან. უბრალოდ Google Home აპლიკაციიდან. Окей, трасас даваркма თვითონ ამ მოწყობილობას, ის უნდა უთრახო turn on switch ნისას, ჩართო switch. მე რო ამ ამისთვის დამერქვია თქვათ მაგალითად light, turn on light ვეთყოდი და ჩართავ და ამ მოწყობილობას. ხო, აი რასაც დავარქმა სახეს, ის უნდა უთხრა პრინციპში. თუ ჩვენ გვინდა რომ რაღაც ჩვენებური ბრძანებები ვასწავლოთ, ესეც არ არის პრობლემა. Google Home-ს აქვს ესეთი რუტინები, გაყოფილება, სადაც შეგვიძლია ახალი რუტინა დავამატოთ. Და ეს უკვე თქვენებაზე აქ წერთ თვითონ ბრძანებას ტექსტურად და შემდეგ ეუბნებით რა ქნას ამის გაგონებაზე და ასე შემდეგ. მოკლედ მთელი ისინი რუტინების აწყობა არის შესაძლებელი, არა მარტო voice კომანდების, არამედ შეგვიძლია რაღაც შეკედელების აწყობა, მაგალითად რომელიღაც საათზე ჩაითოს, რომელიღაც საათზე გამოითოს და ასე შემდეგ. ჩავკეთეთ ახლა ნახოთ. აი, რესტარტის მერე ეს იწყებს ციმციმს, ანუ თუ გამოირთვება თქვა დენი ჩაკრება და შემდეგ ისევ მოვა. ისევ თავის თვითონ უკავშირდება, არაფრის დაკონფიგურება აღარ არის ხელმე ორი საჭირო ციმციმებს. და ბოლომდე რა ინთება, ეს ნიშნავს რომ დაუკავშირდა Wi-Fi-ს, აი დაუკავშირდა. ჯერ ვნახოთ თვითონ აპლიკაციიდან Google Home-ის ჩართვა, გამორთვა, ჩართვა, გამორთვა. Shops. How voice command it? Turn on the switch. Yeah. All right, turning the switch on. Turn off the switch. კონი ყველაფერი მარტივად გამოვიდა. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოწერეთ არხი, დაწერეთ კომენტარი თუ გაქვთ რამე მოსაზრება ან კითხვა და შევხვდებით მომავალ ვიდეოში.